ჩემთან არ არის ახლა. მადლობა ძალიან დიდი, გაიხარეთ ხალხო, ვერ გაჩვენეთ წეღან. რა ვიცი, აბა რა რაც მე მგონი თიკო ეწერა ვის დამეწერა. მადლობა კარგი, როგორ დაგვეხმარებით, რა ვიცი. ხაო მეგობრები, თბილისში წავყავ კაცო და მოვაგზავნით უკვე. თუ გინდა მიმა ნომერი მომეცი უქიას დაველაპარაკებით ხო? არა აქვს ნომერი, არა. ჩემი ტელეფონი ბანერში ყობს და გული შეფრთხილდება და რა გავაკეთო? ეგ როგორ რატო ჩაიდინა ეგეთი რამე და რამე გამოსავალი არ არის რომ ისევ ერთად იყვეთ? ჩემს გამოვუგზავნ თუ გინდა. გამოგვიგზავნე, რა ვიცი, გადმოგვირეცხით აყა და ჩავალ აბა ერთად. ვისაც რომელი სასმელი უყვართ, რომელი გამოუგზავნ? ლუდი. ლუდი არ არის. არა, ყმა გაანიჟა, რა სასმელი უნდა გამოვუგზავნო. სადა ხარ? სადა რამე ხო არ გჭირდება, გარეთ ხო არა ხარ, სადაც ხო? თუ წევ ხარ. ეხლა მე ვარ კეთილში ვარ, მაგრამ ზოგადად ბინა მჭირდება ოთახი, ქირა. რაღაც ბაქოს ცხოვრობ და თუ გინდა მოდი და აი ეს გვაქვს. არა, არა, კარგად ვარ, სასტუმროში ვარ, მაგრამ საერთოდ ქირა მინდა ბინით თუ გაქვთ ქირა, იცით რამე ისეთი. აა, შე გიშვებ, შე გიშვებ. ვითომ რა გამოსავალია ეხლა კირპიჩიჩი, ესე იგი შენთან აღარ იქნება კაცო? როგორ არ არის ფასი 12 ლარი დიდების, პატარების მე უნდა გაღიშე, მე.